ვანო მერაბიშვილი დაჭერილი იყოს და ედავებოდა იმას, რაც გააკეთა ამ რაიონისთვის, ამ რეგიონისთვის, ამ ქალაქისთვის, რაც გააკეთა. გაგიგიათ ასეთი რამე, მაგრამ მოხდა ეს ყველაფერი ბოლო ერთი წლის განმავლობაში და თავარი ის არის, რომ ჩვენ ღირსეულად ტკიცეთ, მაგრად გადავიტანეთ და გადავიტანეთ ყველაზე რთული და წინ აუცილებლად გველოდება გამარჯვებები და უკეთესობა, ამაში ვარ დარწმუნებული. Karepe kakriliye bir şey surat. Buna bir şey kımayma da imaz da şey ქვეყანას ჭირდება გაკეთებული საქმე, შესრულებული დაპირება და ხალხის უკეთ ცხოვრება. ქვეყანას ჭირდება ის, რომ დაჭერების მაგივრად, ვინ საქმეს აკეთებს, იმას დაფასება ქონდეს. არ შეიძლება ადამიანი, რომელიც საქმეს აკეთებს, დაიჭირო. არ შეიძლება საქმის გამო დაიჭირო ადიგენის გამგებელი, რომელსაც მერე ბრალსაც ვერ მოუძებნი და გამოუშვებ, რატო დაიჭირე, იმიტომ რომ ეს ბედური პარტიის წევრი იყო. არ შეიძლება გაკეთებული საქმის გამო დაიჭირო მერაბიშვილი. არ შეიძლება, ამიტომ ეს ჭირდება ამ ქვეყანას, რომ ის ხალხი კი არ დაიჭირო, ვინ საქმეს აკეთებს. გვერდზე დაიყენო და ერთად გააკეთო საქმე და ერთად ემსახურო ამ ქვეყანას. ეხლა ბავშვებთან სურათს გადავიღებ. ერთად არ გამოგივარ, ნაწილ-ნაწილ ბავშვებს.